ეს არ იყო საარჩევნო სისტემის სრულყოფის მიზნით გადადგმული ნაბიჯი, არავითარი რეფორმა არ ყოფილა. უბრალოდ მოხდა მართველი გუნდის ინტერესებზე ყველა ცვლილების მორგება. აცხადებს სპექტთან კომენტარისას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარე. გიგა გორულის თქმით, ისინი პირდაპირ ნიშნავენ თავიანთ პარტიულ წარმომადგენლებს უბნების ხელმძღვანელის პოსტებზე და სწორედ ამიტომ არავის ამ ქვეყანაში და არც საერთაშორისო პარტნიორებს სამართლიანი არჩევნების ჩატარების იმედი არ აქვს. საარჩევნო რეფორმა სამწუხაროდ არც ერთ გზის არ მომხდარა. ჩვენს ქვეყანაში ამ ხელისუფლების პირობებში მოხდა მათზე მორგება ყველა ცვლილების შემდგომ. მოგიხსენებათ, ჩვენ მრავალგზის თქვენთანაც მივიწია ინტერვიუ, არჩევნებამდე კომისიის წევრების და კომისიის თავმჯდომარეების დანიშვნამდე 450 კაცთან დაახლოებით 80-90% სიზუსტით ვამბობდით, ვის აირჩევდნენ ხელმძღვანელ პირებად და დღეს ეს ფიქტიური არჩევნებიც კი საარჩევნო უბნებზე გააუქმეს და პირდაპირ ნიშნავენ თავიანთ პარტიულ წარმომადგენლებს კომისიის თავმჯდომარეობა, დივნება და მოადგილება და რომელი რეფორმაზეა საუბარი, აქ სამართლიანი არჩევნების იმედრო არავის არ აქვს და მათ შორის არც დასავლეთს, ამიტომაც ეს დეკლარაცია დაიწერა და ჩაიდო, რომ ეს დროებითი მთავრობა იქნება, რომ შემდგომ სამართლიანი საარჩევნო გარემოს პირობებში შედგეს მომავალი არჩევნები ზუსტად ერთ წელიწადში, მაქსიმუმ ერთ წელიწადში. შეგახსენებთ, პარლამენტმა საქართველოს საარჩევნო კოდექსში ცვლილებები მესამე მოსმენით 80 ხმით მიიღო, რომელსაც ქვეყნის პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ვეტო დაადო. რამდენიმე დღის წინ პარლამენტის უმრავლესობამ ვეტო დაძლია და ის თავდაპირველი ვერსიით მიიღო. მართველი პარტია თავიდანვე ემზადებოდა ვეტოს დასაძლევად და ამის შესახებ აცხადებდა კიდეც. მათი თქმით, ოპოზიცია სურდა ცესკოში მათ პარტიულ წარმომადგენლებს გადაწყვეტილების დაბლოკვის საშუალება ჰქონოდა. მამუკა მდინარაძის თქმით, 9 პარტიის წარმომადგენლები პროფესიულ წევრებთან ერთად იღებენ გადაწყვეტილებას, ამიტომ აბსოლუტურად სპეკულაციური ეს მესიჯი ჩვენი ოპოზიციის მიერ სალომე ზურაბიშვილის ხელმძღვანელობით დალაგებული. მათ უნდოდათ მათ პარტიულ წარმომადგენლებს დაებლოკათ გადაწყვეტილებები ამ საშუალების არ მიცემაზეა საუბარი იმ გადაწყვეტილებით, რომელიც ჩვენ კანონში ავსახეთ. მესამე მოსმენით მიღებული კანონპროექტის მიხედვით საარჩევნო კოდექსს ემატება ნორმა, რომლის თანახმადაც თუ ცესკოს სხდომაზე კენჭისხრის შედეგად ვერ იქნა მიღებული ცესკოს ის გადაწყვეტილება, რომლის მისაღებად საჭიროა ცესკოს სრული შემადგენლობის არანაკლებ 2/3 მხარდაჭერა, ცესკოსამ გადაწყვეტილებას იმავე სხდომაზე კენჭი ხელახლა ეყრება. ამ შემთხვევაში ცესკოს აღნიშნული გადაწყვეტილება მიღებულად ჩაითვლება, თუ მას მხარს დაუჭირს ცესკოს სრული შემადგენლობის უმრავლესობა. აბიტურიენტები, რომლებმაც ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ქართულ ენასა და ლიტერატურაში ძალები უკვე მოსინჯეს, ერთმანეთს თავიანთ პირველ შთაბეჭდილებებზე უყვებიან. ვინ რა და როგორ დაწერა, როგორი გარემო დახვდათ და რას ურჩევენ მათ, რომლებიც ჯერ კიდევ ამ პროცესის მოლოდინში არიან? ვიყავი ქართულში პირველი ვარიანტი, შემხვდა ვაჟას სტუმარ მასპინძელი, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მქონდა ამაზე ნამუშევარი. მინდა ვთქვა, რომ საერთოდ არ არის ცუდი გარემო, არ მიგრძნია თავი დაძაბულად, დამკვირვებლებიც ყველანაირად ცდილობდნენ, რომ კარგი გარემო შეექმნათ და კომფორტულად ყოფილიყავით, ამიტომ აბიტურიენტებს ვეტყოდი, რომ საერთოდ არაფერი არ არის სანერვიულო და პირიქით, რაც ნაკლებს ინერვიულებენ, ვფიქრობ, უკეთ გაართმევენ თავს ყველაფერს. Ну, ситуация არის საკმაოდ მშვიდი, არანაირი დაძაბული ფონი არ არის. პირიქით აი ცდილობენ, რომ ყველანაირად შეუქმნან აბიტურიენტებს კარგი გარემო, რომ თავისი შესაძლებლობები გამოავლინონ მაქსიმალურად და ურჩევდი აბიტურიენტებს, რომ არაფერი არ აქვთ სანერვიულო და აი იბრძოლონ ბოლომდე. მე ვიყავი ქართულში მეორე ვარიანტი, წერე დიდოსტატის მარჯვენა. სიტუაცია და გარემო იყო ძალიან მშვიდი, ყველანაირად ბავშვებისთვის კომფორტული გარემო იყო შექმნილი და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ იყო შენი მაქსიმუმი ის შესაძლებელი. კი, კმაყოფილი ვარ ძალიან და ვნახოთ შედეგები რა იქნება. იქ სადაც ბევრს შრომობენ, შედეგი ყოველთვის სასურველი დგება. ახლა ისინი დგანან ცხოვრების ახალ ეტაპზე, რომელმაც მათი მომავალი პროფესია და წარმატებული გზა უნდა განსაზღვროს. ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი ელისო ბერაძე ამბობს, რომ განათლება და შესაძლებლობები მათი ფართოა და სჯერა, რომ თანამედროვე გამოწვევებზე შესაბამისი რეაქცია ექნებათ. ყველა პედაგოგი ნერვიულობს თავის მოსწავლეების გამო, თუმცა ფიქრობ, რომ სანერვიულოც ბევრი არაფერი იყო. ისე სიმართლე რომ თქვა, რაც ვივარაუდეთ ზოგადად, რა საკითხებიც იქნებოდა, ძირითადად მაინც არ არის დასრულებული ჯერ გამოცდა, მაგრამ ჩვენი გეგმის მიხედვით მიდის ყველაფერი, იმიტომ რომ ვიცით, რომ აქტუალური საკითხები უნდა იყოს და თავისთავად ბავშვი 18 წლის როცა არის, რა თქმა უნდა, ეს აქტუალურ საკითხებზე უნდა ქონდეს წარმოდგენა.
რომ აი კრიტიკულ სიტუაციაში მაგალითად ადამიანი როგორ უნდა მოიქცეს, მსოფლმხედველობით ერთნაირი ადამიანები როგორ უკავშირდებიან ერთმანეთს, რომ გონიერი გულით როგორ უნდა იმოქმედოს ადამიანმა და ერთი სიტუაციას იყო საკითხები, რომლებიც არის ისეთი საკითხები, რომ წესით უნდა უპასუხოს 18 წლის ბავშვმა. რას ფიქრობს ის, როგორ უნდა მოვაწყოთ ჩვენ უკეთესად ჩვენი ცხოვრება, რომ იმ ჩიხიდან, რომელშიც ვართ, როგორ უნდა გამოვიდეთ და რა ვიცი, მე მაქვს მათი იმედი, ჩვენ გვყავს მართლა ძალიან კარგი ახალგაზრდობა და ვერაფრით ვერ დავთანხმები იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, ოღრა ახალგაზრდობა მოდის უარყოფით კონტექსტში. არა, ჩვენ გვყავს ძალიან ნაკითხი, ძალიან ჭკვიანი ახალგაზრდობა და აი თქვენ ნახავთ, რომ ერთი თვის შემდეგ ჩვენ გახარებული ვიქნებით ყველანი ისეთ კარგ შედეგებს დადებენ ზესტაფონელი აბიტურიენტები და არა მარტო ზესტაფონელი. ამიტომაც მე მათი იმედი მაქვს. ერთიანი ეროვნული გამოცდები ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით 3 ივლისს დაიწყო ქვეყნის მასშტაბით 12 ქალაქში 24 საგამოცდო ცენტრია გახსნილი, რომელიც 47000 მეტ აბიტურიენტს მოემსახურება. ოფიციალური ინფორმაციით, ყველა საგამოცდო ცენტრის სრულ მზაობაშია გამოსაცდელების მისაღებად. სივრცეები აღჭურვილია საჭირო ინვენტარით, გამართულია გაგრილების სისტემა და ცენტრებში უზრუნველყოფილია მშვიდი და უსაფრთხო გარემო, სადაც თითოეულ აპლიკანტს აქვს თავისი ცოდნისა და უნარის გამოვლენის მაქსიმალური შესაძლებლობა. გაშლილია და მომზადებულია 24 საგამოცდო ცენტრი, რომელიც აღჭურულია ყველა ინვენტარით, გაგრილების სისტემებით და ყველა იმ საშუალებებით, რომელიც საჭიროა, რომ ჩვენმა აბიტურიენტებმა შვიდ გარემოში გამოავლინონ თავიანთი ცოდნის მაქსიმუმი და მიიღონ უმაღლესი ქულები. თითოეულ აბიტურიენტს მინდა წარმატება უსურვო. გამოცდები 26 ივლისს დასრულდება. ბოლოს აბიტურიენტები ფიზიკას ჩააბარებენ. ლიგა 4-ის პირველი წრის მე-15 ტურში მარგვეთი 2006-მა წყალტუბოს სამგურალ 2-ს ხარაგაულში უმასპინძლა. დაძაბულ შეხვედრაში სტუმართა შემადგენლობას, რომელთა შორისაც უმაღლესი ლიგის 5 ფეხბურთელი ირიცხებოდა, მასპინძლებმა თავგანწირული ბრძოლით უპასუხეს. პირველი ნახევარი რამდენიმე საინტერესო შეტევით გამოირჩეოდა, რომელთა შორის შედეგიანი მხოლოდ ერთი გამოდგა. 31-ე წუთზე სულამანიძისა და დარსაველიძის კომბინაცია შეტევაში ჩართულმა ჯაბახმელიძემ შედეგიანად გამოიყენა. ის მეკარესთან პირისპირ აღმოჩნდა და პირველი გოლის გატანაც მოახერხა, რომელიც შეხვედრის პირველ ნახევარში ერთადერთი აღმოჩნდა. მეორე ტაიმის ანალოგიური სცენარით წარიმართა. იყო რამდენიმე სახიფათო შეტევა, თუმცა ყველა მათგანი უშედეგო აღმოჩნდა. მარგვეთი 2006-მა საჭირო გამარჯვება მოიპოვა და პირველი წრე სატურნირო ცხრილის მონაცემების მიხედვით მეორე ადგილზე დაასრულა. ჩემპიონატში ახლა შესვენებაა. მეორე წრე 21 აგვისტოს განახლდება.